Cartoga gasul am luat scuinia, picioare și de mașini, luat scuinia. Una moge călău, una moge călău, cum am călău, de data ce dată. Aga să rămân cu ies, mătici care stau în socialul vizda ucar. Poi la pisa picro, pe ata să mă zapicro. Toi el te ojel vii cauia, să nu unat de metra n-am luat, dar n-am dat mi-am moge călău. Is ramat, es adamia ni gaborota cătsim terșaru surubs. Ramdeni me cuiriscin misi atitli suaje, sexualuri zala dobisim scuerpli gahta. Computeristi care doa șempi dau, bucurite tau, este zahia mas, mătsahela. Ai nazirales. Nu ai simi nici ea bafi, da? Dacă s-a ceaucuri ai limonaci, tu s-a și tu la casa, dacă s-a ceamicara, o dau inache o mare, mai dau limonet, că ce-o nimic cu mine, da? De mezină, da? Bafi. De mezină, o gheme uza, tu ai limonat. Adamiani Romelic, am sașineli danașaulis ceadenașia, eci mitaneli, scorplis mogoare da mezobelia. Ormoc da hutlam de mama cacis criminaluri istoria, hedrionist roidanitskeba. Esa de Adamiani, ko copili patimare. Aministi și eho, gamu nahele, sa zeli da gamu ufis. Sa eto tam tauroba, sa ra, cargatuna da picte, sugeri gamu ufis, uigas. Cargatuna da picte. Aba tauișuli, ko si parlament și uscada da kokata cerim. Ramaz, asoebit da imiebit. Tauișuli, ko sa zgalagete, ho aurtlibni na minas. Საყოველთაო ამნისტიის კანონ პროექტზე მუშაობისას პარლამენტარებს კონკრეტული საქმეები არ შეუსავლიათ. ისინი სისხლის სამართლის კოდექსის იმ მუხლებზე მსჯელობდნენ, რომლებსაც ამნისტია სრულად ან მეტ ნაკლებად უნდა შეხებოდა. Მიუხედავად იმისა, რომ ამნისტიის კანონ პროექტის მიღებისას დარბაში უმცირესობა არ იმყოფებოდა, იმ დღეს პლენარულ სხდომაზე მაინც ხარე დებატები გაიმართა. ყველაზე სწორი გადაწყვეტილება იქნებოდა ის, რომ ყველა ციხე გაღებულიყო. Da, vela, patimari, gata, uși, plebulico, mi-au hedevat, im s-a gelisa, rasat, is, ihtis. Amnistia, han, budișat, muteba, han, amnezidan, budiș, gesmit, hoai, vivit, hep, me ima, simito, vivit, hep, rușin, că pati, eu, pamas. Verdei, vivit, hep, is, adamiani, romani, da, zara, lebulia, im, tkivils, rats, mas, miahenes, visat, chvili, ma ucles, visat, me ucle, ma ucles, da, uaresi rame damartes, tundats, vidresi kudili. Parlamentma amnistiei shesakheb kanoni mesame mosmenit 80 deputatis mkhardacherit miigo. Sustad ertkvirashi ki am kanon proektze dadebuli prezidentis veto 91-ma kanondebelma dadzlia. Mindoda kveqnisvis tavidan ametsilebi am kanonis qvelaze uarqopiti aspektebi, romelits ekheboda pedofilebis garet gashobas. Parlamentis tavjdomarem am humanur akts kheli 2012 tslis 28 dekembers moatsera. Am Helmoțerit, Idevert Helvadastur Ebro, Piradat Mets, da, Ahali Helusupleba, Virept Pascuiz Geblobas, am Actis Gamocemaze. Zogi Marta Gamosa Șebichiara, Arțuna Daeci, Zogi Ara Gamosa Kedichi, Ara Adameni, Ara Ara Tsove. Esari compensația, esari Sahem Tsipos Pridan, Bodishis Mohta Matuis, Minaidan Matmier, Sapatim Road Gileb și Gata Gata Rebuli, Tutveuli Dre, Cesazula Udrida, Sanda, Ot, Tres, Tanjuis, Tatsamebis. Cât de sismașim buni e tavi? Armgera, tu ești ce mă gestat, ce-mi tauze mohta este tiran. Armgera, gelera. Magasitul s-a luat unda. Ești ce ucem e tavi mui clasic. Tu ești tu ceavarda, ești titul mă ulienic. Magista e care e chida vera ramui. Suțhan. Საქართველოს საშჯელ აღსრულების, პრობაციისა და იურიდიული დახმარების საკითხთა სამინისტროს ოფიციალური მონაცემების თანახმად, 2013 წლის პირველი კვარტლის განმავლობაში ამნისტიის შედეგად გათავისუფლდა 8463 პატიმარი. 763-ს საშჯელი გაუნახევრდა, ხოლო 7828-ს შეუმცირდა. Საყოველთაო ამნისტია ქვეყანაში კრიმინალური სიტუაციის გაუარესებას რომ გამოიწვევდა, ამაზე არა მხოლოდ ოპოზიცია და არასამთავრობო სექტორი, არამედ შინაგან საქმეთა სამინისტროც საუბრობდა. პრემიერი ხალხს მოთმინებას ურჩევდა. ეს რაღაც ეტაპზე და გარკვეული დრო გაზრდის კრიმინალს. Საზოგადოება ამას გაგებით უნდა მოეკიდოს და უნდა გავიჭიროთ. პრემიერ-მინისტრი არის აბსოლუტურად არაკომპეტენტური. Nebismir, s-a gătit mitoprul, s-a martat amțaultan mimartebași, dar s-a zugat de evastanții, s-a arecțeu patios, m-a tubrat de mitor, ce tau ze mai misa. Șmilis gau patios, s-a gătit moifi, tu poes, au fedobu, am învățat, am învățat. Rodesat, ramdenime, aseu, adamias, ușe, psihidan, ca să gebia, romic, zusti filtri, vericneba, dar ca să gebia, cropatara națiile, mai ins gagdzeleps, zulți horebas. Risuisat se cășiego. Dar atunci când ragat s-a îndinimit greu, ce s-a zlibeliarom, calacii ragat s-a mochtez, da,
საზოგადოება ამას გაგებით უნდა მოეკიდოს. Მე არ მქონდა მხედველობაში ეს მუდმივად და ხანგრძლივი პროცესი იქნება, რომ გაიზრდება კრიმინალური სიტუაცია ქალაქში თუ საქართველოში, ქვეყანაში. Დიახ, რაღაც დროებით ალბათ რაღაც იქნება აფეთქებებით. აფეთქებები მაქვს მხედველობაში, რომ სადაც მანქანა გატეხეს, სადაც ბინა გატყდა დამატებით და მოსახლეობამ გაგებით მოეკიდოს. Რამდენადაც ეს პროცესი არის ჰუმანური და აუცილებელია საზოგადოებისთვის. დაღაჭაღებული ბანკები, სუპერმარკეტები და ბეზო გასამართი სადგურები, გაქურდული ბინები და გატაცებული ავტომანქანები. Ბოლო პერიოდში საზოგადოებამ არაერთი მსგავსი კრიმინალური შემთხვევის შესახებ შეიტყო. Mass mediaში გავრცელებულ ამ ინფორმაციებს უმეტეს შემთხვევაში ლაიტმოტივად გასდევდა, რომ კრიმინალის უკან ამნისტიით განთავისუფლებული პირები იდგნენ. Ამ აზრის პროპაგანდას ეწევა ცააკაშვილი და მისი გუნდი. Ცალკეული მედია საშუალებები, რომელიც ძალიან შეგნებულად და მიზანმიმართულად ატყუებენ საზოგადოებას, რომ ამ ამნისტიის შედეგად თითქოს ქვეყანაში იმატა კრიმინალი. Ეს არის ტყუილი, იმიტომ რომ რეალურად ციფრები, მე მაქვს დეტალური ციფრები, დანაშაულის რაოდენობა არ არის იმაზე მეტი, ვიდრე იყო გასულ წელს პირიქით, ჩანს რომ უფრო ნაკლებია. 2013 წლის იანვრიდან შინაგან საქმეთა სამინისტრო დანაშაულის სტატისტიკას ახალი და მათი განცხადებით გაცილებით ზუსტი მეთოდით ითვლის. Პირველი კვარტლის მონაცემების შეჯამებისას აღმოჩნდა, რომ კრიმინალის დონის მაჩვენებელი გასული წლის იმავე პერიოდთან შედარებით 16%-ით არის გაზრდილი. სამინისტროში ეს მონაცემები კიდევ ერთხელ გადაამოწმეს. 2013 წლის პირველი კვარტლის რეგისტრირებული დანაშაულის ფაქტები დავთვალეთ 2012 წელს, როგორც ითვლებოდა იმ მეთოდოლოგიით. გამოვიდა, რომ დაახლოებით 10% გამოვიდა ზრდა მხოლოდ და არა 16. თუნდაც 10%-ით გაზრდილ სტატისტიკურ მაჩვენებელში, რა რაოდენობა უკავიათ ამნისტიით გათავისუფლებულ პირებს და აქვს თუ არა საზოგადოებას ფრთხილად ყოფნის საფუძველი? ტყუილია, როცა საუბრობენ, რომ ასობით ადამიანი ისევ ჩადის ამ დანაშაულს. პირიქით, პირველმა თვეებმა გვაჩვენა, რომ ძალიან დაბალი იყო რაოდენობა ისევ დაკავებული პირების, დაახლოებით 70-80, თუმცა საკმაოდ დიდი იყო პრეზიდენტის მიერ შეწყალებული პირების მიერ დანაშაულის ჩადენა. საშალი აღსრულების დაწესებულებებიდან ამნისტიითა და შეწყალებით გამოსულ პირთა მიერ ჩადენილი არის სულ 512 სამართალდარღვევა. აქედან 403 არის ჩადენილი ამნისტირებულ პირთა მიერ, ხოლო 109 არის ჩადენილი შეწყალებულ პირთა მიერ. შინაგან საქმეთა სამინისტროს მონაცემებით, ამა თუ იმ სამართალდარღვევის ჩადენის გამო ამნისტიის გამოცხადებიდან 5 თვის განმავლობაში წინასწარი დაკავების იზოლატორში 205 ამნისტირებული და 52 შეწყალებული პირი დაბრუნდა.